მოგესალმებით საყვარელო აუდიტორია და არქისტურებო, ახლა გავაკეთოთ გაშლა. დარჩეთ წახვიდეთ. ეს გაშლა არის იმისთვის, ვინც არის როგორ მოიქცეს, ვისი ურთიერთობაც შევიდა ჭირში. Ну, რა ვიცი, სხვადასხვა მიზეზი შეიძლება ქონდეს. მოდით ორი ვარიანტი გავაკეთოთ. პირველი, რაიდერი. კლასიკური. მოდით მეორე, რაიდერი ავიღოთ. მაინც ყველაზე გასაგები. მაინც კლასიკა. ნუ შეიძლება ორაკული დავიხმაროთ, ნახოთ. ბევრი აღარ გავაგრძელოთ, რომ ცოტა გვაქვს და ჩაიფიქრეთ. პირველი, მეორე ვარიანტი, ვისაც რომელი დასტა მოგწონთ, ან ვისაც რომელი ნომერი მოგწონთ, ან უბრალოდ ინტუიციას აითით წაგებთ. დავიწყეთ პირველი ვარიანტით, ვინც ვერ ასწრებთ დააპაუზეთ და ის ჩაიფიქრეთ. ნახოთ რა ენერგიებში ხართ. თუ იცით თქვენ თავი, ესე იგი თქვენი ვარიანტია, რა ენერგიებში ხართ. თქვენც რო წასვლაზე ფიქრობთ, კი არა თქვენ ფიქრობთ წასვლაზე. თუ შეიძლება გზაზე იყოთ ახლა უბრალოდ, შეიძლება საზღვარგარეთ დასვენებაზე ფიქრობდეთ, შეიძლება ბილეთები გქონდეთ აღებული, შეიძლება უბრალოდ სადღაც გადასვლაზე ფიქრობდეთ. ნუ თქვენ ძალიან ძლიერი ხართ აქ, თქვენ გრძნობთ აქ თქვენ სიძლიერეს. სიბზნესთან ერთად ამავდროულად, მაინც რაღაცა ბავშვური მოძრავი სული შეიძლება ერთ ადგილზე იჯდეთ, მაგრამ თქვენი შინაგანი არის სვენებს, რაღაც მოძრაობა გინდათ, ვიტყვი რომ ხო ცუდად ხართ, თქვენ კომფორტის ზონაში ხართ. კომფორტის ზონაში აუცილებლად არის ლუბნიში იწვეთ, ხო, შეიძლება სადაც პარკში იჯდეთ, სკამზე, ეს მზირას მიირთმევდეთ, მაგრამ რაღაც ისე ხართ რა. რაღაცა გადაწყვეტილების წინაშე ხართ ხო? მოდით გადავიდეთ ჩვენ კითხვაზე, თორე დრო არ დაგვრჩება. დარჩეთ თუ წახვიდეთ. რა იქნება თუ დარჩებით და რა იქნება თუ წახვიდეთ. მოდი ორი არკანით ვნახოთ. და დავამატოთ ორაკული. ორაკული. ახაც დავამატოთ და რჩევის სახითაც დავამატოთ. რა იქნება თუ დარჩებით? შესაძლოა თქვენ ორი მამაკაცი ყავდეთ და ნაგედო არიცით ვისთან წახვიდეთ. დარჩეთ თუ წახვიდეთ. ერთი იყოს თქვენი უბნივი პარტნიორი, მეუღლე იმპერატორი და მეორე კვერთხების მეფე, შეიძლება ცეცხლის სტიქია, შეიძლება ადამიანი მოძრავი, ქარიზმატული, სექსუალური და ასე შემდეგ. თუ ასე არ ვიცი, ეგ სხვა გაშლაა და სხვა თემაა. თუ კიდე ასე არ არის და აქ ერთ პარტნიორზეა მხოლოდ ლაპარაკი, მაშინ ეს კვერთხების მეფე იღებს თავის თავზე პასუხისმგებლობას და თუ დარჩებით იცვლება ეს ადამიანი ისე როგორც თქვენ გინდათ. რა თქმა უნდა, ყველაფერში არა იდეალური არავინ და არაფერი არ არსებობს, მაგრამ მეტნაკლებად თქვენს კრიტერიუმებს აკმაყოფილებს. დავამატებ ერთსაც. ნუ თუ დარჩებით რაღაცა ბევრი სირთულის გადალახვა მოგიწევთ. მაგრამ ბოლო ჯამში მიხვალთ იქ სადაც საჭირო. არ არის ცუდი პროგნოზი. თუ წახვათ რა იქნება? თუ წახვათ თითქოს სწორ გზას დაადგებით. სულიერად სხვა ეტაპზე გადახვალთ. ეს გზა არ იქნება ადვილი. ბევრი ბრძოლა მოგიწევთ. მაგრამ ასე თავს მარტოსულად იგრძნობთ. რაღაცნაირად. კიდე ერთ დავამატეთ. მაგრამ ბოლო ჯამში ძალიან ძლიერდებით. აქ ძალიან ბევრი სირთულის გადალახვა მოგიწევთ, მაგრამ ბოლო ჯამში მუხის ხესავით ესე გაიდგავთ ფესვებს და იქნებით მყარად, რომ ვერავინ და ვერანაირი ქარიშხალი ვერ წაგაქცევთ. და რჩება თქვენ. ძალიან ბანალურად მან გავშიფრო ახლა ეს არკანი. იმის მიხედავთ, რომ ძალიან ღრმა
აზრიდებს აქ. მე რატომღაცა ესეთი ასოციაცია მომიდოდა ეხლა გოგონა სარკეში იყურება, რაც სხვა რაღაცას ნიშნავს, მაგრამ უბრალოდ სარკეში ჩაიხედეთ. უთხარით თქვენ თავს, რა ლამაზი ხართ, რა კარგი ხართ. შეახსენეთ თქვენ თავს, რომ ყველაფერი საუკეთესო ზღირსი ხართ და ყველაფერს მიახდეთ, რაც თქვენ გინდათ. ასე რომ წარმატებები გოგონები ვინც მიყურებთ. ვიყურებთ პირველ ვარიანტს. და გადავიდეთ მეორე ვარიანტზე. დარჩეთ თუ წახვიდეთ. ნახოთ რა ენერგიებში ხართ თუ დაემთხვა უყურეთ. გაურკვევლობებში ხართ, მთვარეში ხართ. სიბნელეში ხართ, არიცეთ საით დაიძრათ. მოლოდინში ხართ მუდამ. ელოდებით ამ თქვენი კვერთხების მერქეს. ბეც ხართ ბეც მიენდეთ უკვე თითქოს არაფრის გაკეთება აღარ გინდათ რაც იქნება ესე ხართ. მაგრამ ძალიან ცუდია, ჯობია ცუდი რამე გაქვთ, ვიდრე რაფერი არ გააკეთოთ. თავარია მოძრაობა. თქვენმა ადამიანმა თქვა, რომ თუ ვერ დაფრინავ, მირბინე. თუ ვერ მირბიხარ, იარე, თუ ვერ დადიხარ, იხოხე. თავარი არ გაჩერდეთ, მართლა. რას რო გაჩერდებით, არ იფიქროთ, რომ ამით ძალას მოიხვეჭით პირიქით. უბრალოდ რომ მოსუსტებით. ვინ არის ეს იმპერატორი? ავიდა თავის ტახტზე და ჩაიმპერიქო იმპერატორი. ავიდა თავის ტახტზე და თავის თავი როგორი დიდი მეგონია, ღმერთო. მიხართ თქვენ მისთვის. ნუ რომანტიკული გრძნობები აქვს, კიდე მიხართ. ეხლა თქვენ თავს იცავთ მისგან. დაიღალეთ აი რაღაცა გადამოგიგდებ და იკმარე. არ მოწონს. მოდით გადავიდეთ ჩვენ კითხვაზე. დარჩეთ თუ წახვიდეთ. თუ დარჩებით რა იქნება? თუ წახვათ რა იქნება? მივიხმაროთ ჩემი საყვარელი ორაკული. დარჩება თქვენ. თუ დარჩებით რა იქნება? მე არა ძალიან ის არის რა ქვია, ანუ იქნება რაღაც მოძრაობები, მიზერული. მაგრამ პაჟია ეს, მეფეც კი არ არის, არამც თუ იმპერატორი. მუდმივ ისევ იმედ გაცრუებებში იქნებით. ბრძნულად მოიქეცით. ჩართეთ თქვენი გამოცდილება, თქვენ გაქვთ ეს გამოცდილება. და შეხედავთ ცხოვრებას როგორც ზღაპარს. თუ წახვალთ, რა იქნება? თქვენს წინაშე ძალიან ბევრი ახალი პერსპექტივა იხსნება. და ეს იქნება სამართლიანი. თქვენ ამის ღირსი ხართ. სულუქი იქნებით, ჰაერივით, თითქოს აი ჰაერი ხო ყველგან აღწევს, ხო ყველაფერში და ყველაფერშია. თითქოს აი ყველაფერი თქვენთვის ხელმისაწვდომი გახდება და რჩება თქვენ. რაც დაისახეთ მიზნად, იბრძოლეთ და თქვენ ამას გადალახავთ. არ ვიცი გოგოებო, თქვენი გადასაწყვეტია რა თქმა უნდა, მე არის არაფერს რჩევას არ ვაძლევ, მე უბრალოდ ვკითხულ პარკანებს, მეტი არ ვქნა. პირად გაშლებთან დაკავშირებით მომწერეთ აღწერაში მითითებულ ნომერზე WhatsApp-ის საშუალებით. ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვისაც არ გაქვთ ჩემი ახი გამოწერილი, გამომიწერეთ და კომენტარებში დამიწერეთ თემები, რა თემებზე გსურთ გაშლების ნახვა. ყველას შეძლებს დაგვარად სიამოვნებით გაგცემთ პასუხს.